მოგესალმებით. გაგრძელებთ ბრძოლის გაგრძელებას. დღეს მოგწოდეთ აი ამ უზორს. ამ ძალიან ლამაზ უზორს. ამ უზორით ქსოვენ ძალიან ხშირად კარდიგანებს, ჟაკეტებს. მე თუ მკითხავთ, რეკომენდირებულია და მეც ალბათ მოგწოდდი უფრო ბავშვის ტანსაცმელს. Იმიტომ რომ რაღაც ისეთი სათამაშო სავით არის, სათამაშოები არის, ხელის მოსაკიდებელი ისეთი. ამ ნაქსოვს ქვია ზოგი ეძახის მარწყვები ყუთში, ზოგი ეძახის საჰაერო ბურსებს. მეც ალბათ უფრო მარწყვებს დავარქმევდი. ძირითადი სქემა შედგება 6 თვალისაგან. საქსოვ ჩხირებზე ჩვენ უნდა ავკრიფოთ იმდენი თვალი, რომ იმ თვლების რაოდენობა იყოფოდეს 6-ზე. ჩემ შემთხვევაში ნიმუშისთვის მე ავკრიფავ 24 თვალს. ამას პლუს 2 განაპირა თვალი. Ακριβώς το ότι θέλει. Ήρθε η φωλή καραγκούρ, αν δεν αξίζει. Θα βρίσκω ήρθε γρήγ. Ήρθε η ρίγη, η φωλή πάσε τνάιδα. Όριο κούγμα. Έστει τσάγμα. Όριο κούγμα. ერთი წაღმა თვალიდან უნდა მოგხსოვოთ 5 თვალი. იყურეთ 1 ანუ 1 2 3 4 და 5. შემდეგ ვინაურებთ ისევ იმას პირველი სქემა რაც მოგხსოვეთ, ანუ უკვე 6 თვალი შედგა, ხო? 1 2 3 4 5 და 6. მე 6 თვალიდან ამოვიყვანეთ 5 თვალი. ანუ იგივეს ვიმეორებთ ახლა უკვე. კიდევ 2 უკუღმა თვალი. 2 უკუღმა თვალი, 1 წაღმა, 2 უკუღმა თვალი და 1 წაღმა თვალიდან უნდა ამოვიყოთ 5 თვალი. 1 2 3 4 და 5. გადმოვიტანთ მარჯვენა ჩხირზე. შემდეგ ვაგრძელებთ უბრალოდ იგივე სქემას. 2 უკუღმა თვალი, 1 წაღმა, 2 უკუღმა და ასე შემდეგ. Ну, вам тавреб укугма тварит. Рик. Ай, эс. Чему ват реалот? Сот укугма харес. Када гук первый твали. Сот сот. Ори агма. Эрти укугма. Ори агма. Да, намат ლებს ნამარ ფლებს სო წაღმათ აი ესე 1 2 3 4 და 5 აი 5 ნამარ თვალი შემოკარგებო აი ხლა გაჩვენებთ აი არის ეს ოკეს ჩვენ ახლა აი ამას აი ეს 5 თვალი არის ეს. გავაგრძელეთ ქსოვა. 2 წაღმა თვალი, 1 უკუღმა
ორი ავრა, ორი ძაღლი და ისე ხუთი თვალი უნდა მოგვწოდოთ ზაღლმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ჩვენ ახლა მოგვწოდეთ აი ეს ორი სექცია, ასე ვთქვათ. ორი მარტვი მოგვწოდეთ და ახლა გვწოდეთ მესამე. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ასე რიგის ბოლომდე. გვწოდეთ მესამე რიგს. გადავიტანოთ ზაღმა თვალი. მოგვწოვოთ ორი უღუმა. ერთი ძაღლი, ორი უღუმა, ხუთი უღუმა. ანუ კიდევ შეგახსენებთ, შემოკარგებთ, რომ გვწოვთ ხმარი. აი ეს ხუთი უღუმა, რომელიც შემდეგ აი ასეთნაირად გამოჩნდება ნაქსოვზე. ორი უღუმა, ესე ძაღლი ორი უღუმა, ეს ორი, სამი, ეს ხუთი, ორი უღუმა, აჰა, ორია, ერთი ძაღლი, ორი უღუმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ორი უღუმა, ერთი ძაღლი, ორი უღუმა. ასე, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ორი უღუმა, ერთი წაღმა. აი ეს წაღმა შემოკარგებო. აი ნახეთ, აი ეს წაღმა ნაკლებში არის, აი ეს. ესე იგი, ჩვენ ახლა მოგვწოდეთ მესამე რიგი. მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე რიგები არაფერი არ იცვლება. შემოვატრიალოთ. ეს არის უკვე მეოთხე რიგი, უკუღმა რიგი. უკუღმა მხარის უკვე წაღმა, მოგვწოდეთ წაღმად. უკუღმა, მოგვწოდეთ უკუღმად. ერთი, ორი, სამი, ორი წაღმა და ეხლა მარცხნივ უღუმა მხრიდან ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ორი წაღმა. ანუ ასე ვაგრძელებთ ჩვენ უღუმა მხარეს ქსოვას. როგორც გვიჩვენებს თვლები, როგორც არის განლაგებული იმის მიხედვით. წაღმა, წაღმა ვცხოვთ, უკუღმა ვცხოვთ. ესე იგი, ესე გავაგრძელოთ, მოვხსოვოთ. ეს არის მეოთხე რიგი, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე რიგებს რომ მოვხსოვთ, შევხვდებით უკვე მეშვიდე რიგის მოხსოვის დროს. ესეც ასე, მოვხსოვით ექვსი რიგი. ეხლა უნდა მოვხსოვოთ მეშვიდე რიგი. მეშვიდე რიგი იწყება ასეთნაირად. გადაგვაქვს პირველი თვალი. ვხსოვ ორი უღუმა. აი ამ წაღმა თვალიდან უნდა ამოვიყვანოთ ხუთი თვალი. ერთი,
ორი სამი ოთხი და ხუთი. გადმოვიტანთ მარჯვენაშუა. მოვწოვოთ ორი უკუღმა. Ეხლა რომ ვწოვდით, რომ ვამბობდი მარცხოვნებ, აი ეს არის იმ მარცხის სივრცე. Ეხლა ჩვენ ნახეთ რა უნდა ქნა ეს ხუთი თვალი. Უნდა მოვწოვოთ ერთად და ეს როგორ უნდა გავაკეთოთ და მიყურეთ ნახეთ. Ეხლა აქედან მე როცა ვუყარო და აქედან რო გამოვიტანო, ეს ცოტა ძალიან მოუხერხებელია. ძალიან ძალიან მოუხერხებელია, ვერც ვახერხებ ფაქტიურად. ძალიან ძნელია. ამის მარტივ ვარიანტს შემოვთავაზებთ. ანუ სამი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩრდილზე. ორ თვალში გამოვიტანოთ ზაფი და აი ამ ზაფს, აი ამ თვალზე გადმოვატაროთ სათითაოდ აი სამი თვალი. აი და გამოვიდა ორ თვალში გამოყვანილი აი ეს ერთი თვალი. აი ეს მეორე. ორი უკუღმა. მივედით ამ გამოცდებთან. გამოვიყვანოთ აქ ხუთი თვალი. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ანუ ნახეთ რა ხდება ესე იგი. დავხურეთ ერთი მარცვლი და ვიწყებთ მეორეს. ესე იგი, წადაკიცებულად იქცევება. ნახეთ, წადაკიცებულად იქცევება. ორი უკუღმა. ისევ ხუთი თვალი შევხვდა. გადმოვიტანოთ სამი თვალი მარჯვენა ჩრდილზე. ორ თვალში გამოვიტანოთ. ჯერ ორ თვალში გამოვიტანოთ. ზაფი ორ თვალში. ისე. და აი ამ თვალზე, აი ამ გადავატარებ საკუთავად ამ სამ თვალს. და გამოვხატეთ ცოტას. აი. შევაჩინეთ ფლები კარგად. ოქტას. გავგრძელებთ ცოტას ორი უკუღმა. და მივადგეთ ისევ აი ამ წაღმას. ეს წაღმა ფლების რიგი ერთგვარი ღეროა მარცხისთვის. ნახეთ? აი. აი ეს არის ღერო. აი ესეთი ღერო. და ვხსოვთ ამ ღეროზე ნაყოფს 1, 2, 3, 4 და 5. შემდეგ ორი უკუღმა. 5 უკუღმა თვალი ერთად. უკვე ვიცით როგორ მოვწოვოთ ხუთი უკუღმა თვალი ერთად. მარჯვენა ჩრდილზე გადავიტან. ორ თვალში ამოვიყვანოთ თვალი ისე და აი ამ თვალზე უნდა გადავატაროთ ხოლმე აი ეს ამიტომ და გამოვხარჯოთ ცოტა ახლა ეს თვალი. ეს ორი უკუღმა წაღმა თვალში გამოვიყვანოთ ხუთი თვალი. 1, 2, 3, 4 და 5. ორი უკუღმა და განაპირა თვალი. ამიტომ ნახოთ რა გამოვიდა. აი გამოვიდა ესეთი რაღაც. ეხლა ჩვენ ვწოვთ უკვე ნერვერიქს გვაქვსები. დიახ, ნერვერიქს. დიახ, ნერვერიქს.
გადავიტანოთ განაპირა თვალი, ერთი წაღმა, ორი წაღმა და უნდა მოგზოვოთ ახლა ეს ფილები. Unda mogzovot, aghmat unda mogzovot, rom ikit am khares gamovides ai eseti formebi. Ai eseti formebi. Ორი საღმა. ერთი უკუღმა. ორი საღმა. ისეთ მივედი აი ამ ოთხ თვალთან. აი ეს ის მარცხია, ესეთი თვალი. აი ეს. მოკლედ. აქ რა გამოიყურება უკუღმა ვიდან მაქსო. ჩვენ ახლა მოგცავთ მერვე რიგი. მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე რიგიც უნდა მოიქსოვოს იმის მიხედვით, თუ როგორ არის განლაგებული წლები. გაჩვენებს კიდევ და ორი უკუღმა, უკუღმა წლები. Ama çok olmaz dedi. Dağma. Dersi rigis bolundu. Anu sizi metre, miyate, metretmete, metormete lebi, metormete rigebi namuzdolup imza mihredi, kuru gurari kalmak ლები. ასე რომ შევხვდებით, შევხვდებით ჩვენ 13 რიგზე. მოვხსოვე 12 რიგი. 13 რიგი. ორი უკუღმა. ხუთი თვალი ერთად. Ხუთი თვალი ის გამოყანა შემდეგი. გადავიტანოთ მარცხენა ფერზე. ორ თვალში გამოვიტანოთ ჯერ. ნუ შემდეგ ისე გადავაწყობთ. და გამოვხატოთ ცოტა ჯაფიჯა, ცოტა ისე. ორი უკუღმა. Dağma tuvalden ama al kutu tuvali. 1, 2, 3, 4, 5. 10 yok hemen. Kutu tuvali yeter.
ორივე ფერმა აღმართავიდან ამოვიყვანოთ 5 თვალი 1 2 3 4 და 5. ორივე ფერმა 5 თვალი 1 ერთი წამა და მოიყვანოთ 5 თვალი 6 და 6 ორი წამა 5 თვალი 7 ორი წამა ეს არის უგმარები ხო სურათის მიხედვით როგორც არის წლები განლაგებული აღმა წამა აი ამ წლებს ხო წამა მე ხო ნდერო წამა მხარეს უნდა გამოვიდეს აი ესე უგმარ და მარტის ადგილებს ხო როგორ გამოდის უკუღმა მხრიდან როგორ გამოიყურება ფორმები კარგი მხრიდან გამოიყურება აი ესე იგი ახლა ვაგრძელებთ ჩვენ ასეთ ნაირად მეთხუთმეტე, მეთექვსმეტე, მეჩვიდმეტე და მეთვრამეტე რიგებს ვსოლს სურათის მიხედვით. ანუ როგორ არის განლაგებული წლები, მოგვსოლს ისე. აი, უთქვენოდ დავამთავრებ არემ მივაყოლე და ეს იმისი ძალიანაც მოსწავენ. ყველაფერი ამხელა წაიწარე. აი, ნახეთ როგორ გამოიყურება რუხი ფერისტაფი. ზუსტად იგივე ხარისხის. თქვენ შეგიძლიათ უფრო სქელი ჩხირებით, საქსოვი ჩხირებით გამოიყენოთ, უფრო ფუნქულა და თავისუფალი ნაცნობი გამოვა. Ну, გარკვეულ შემთხვევაში ზოგჯერ ასეთი სიმჭიდროვის ნაცნობია საჭირო და ზოგჯერ უფრო თავისუფალი. ეს თქვენი გადასახადია ემონების მიხედვით. ეს არის არჩევა და შერჩევა. Да, ესე იგი, მე მოგწოვე ორი ნიმუში ორ ფერში აი ესეთი ძალიან ლამაზია ძალიან მომწონს და ესე იგი ვიდეოს დასაწყისში მგონი თქვი რომ რეკომენდირებულია ამ ნაცნობით უფრო ბავშვის ასაწყის მოქსოვა ამ ნაცნობით ქსოვენ კარგი განსაც არის ძალიან ეფექტური რელიეფური ნაცნობი ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მივახლოვდა გამოხატეთ თქვენი
მოწონება ვიდეოს ქვემოთ გააფიქსირეთ მოწონების ხილახზე. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩვენთვის, რომ უფრო საინტერესო უძორები მოვიწიო და შესაბამისად ვიდეო გაკვეთილებიც უფრო საინტერესო იქნება. დაიმატეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარის ხილაკი, ასეთნაირად თქვენ არასოდეს არ გამოგრჩებათ ჩემს მიერ აკვირთული ახალი ვიდეო გაკვეთილები. Ვუსურვებ წარმატებას და მომავალში ვიდეო გაკვეთილებში.